მოგესალმებით ვიდეოსკოპის ოფისიდან. დღეს გვაქვს ანბოქსინგი C70-ის, რომელიც არის Canon-ის C-სერიის პირველი კამერა, რომელსაც აქვს RF მაუნტი. ამ კამერას ველოდებოდით საკმაოდ დიდხანს, იმიტომ რომ რიგები არის და ჩვენს მოგვიწია ლოდინი, თუმცა როგორც იქნა ის ჩვენ ოფისშია და შევძლებთ ამ კამერით უკვე მალე ტესტების გადაღებასაც და მომავალში შემოგთავაზებთ ამ ვიდეოსაც. ძალიან მოკლედ გეტყვით C70-ზე, ეს არის C300 Mark III-ის უმცროსი ძმა, ზომაში არის უფრო პატარა, თუმცა შიგნით არის დაახლოებით იგივე, რაც მისი უფროსი ძმა C300 Mark III. ამის ვიდეო მიმოხილვა გავაკეთე ცოტა ხნის წინ და შეგიძლიათ ნახოთ. C70 არის 4K მატრიცით აღჭურვილი, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია, აქვს 16 ნაბიჯიანი დინამიური დიაპაზონი, რაც ბაზარზე მას ხდის ერთ-ერთ ყველაზე საუკეთესოს ამ მიმართულებით, თან განსაკუთრებით ამ ფასში. აქვს 4K-ში 120 კადრი, არაჩვეულებრივი dual pixel autofocus-ი, რომელიც Canon-ის ერთ-ერთი საუკეთესო autofocus-ი არის, რაც ბაზარზე არის წარმოდგენილი. აქვს DGO სენსორი, რის საფუძველზეც არის ეს ზუსტად 16 ნაბიჯიანი დინამიური დიაპაზონი. მოდით დავიწყოთ ახლა C70-ის unboxing-ი და ვნახოთ თუ რეალურად როგორი არის ის. მაშინ ასე დავიწყოთ. გავხსნათ. ნუ სტანდარტულად რაც მოყვება, ნუ ეს Canon-ის საბუთები, გარანტია და ასე შემდეგ, 2 წლიანი გარანტია, რომელიც გვაქვს. ესე იგი, დევს დამტენი. ხელი, რომელიც მოყვა. მოყვა რემენი. ესეთი რბილია, რაც იგივე აქვს პრინციპში C300 Mark III-საც. მოყვა აუდიო მიკროფონის სამაგრი. მოყვა აკუმულატორი 1 ცალი. BP A30. თუმცა შეგიძლიათ დააყენოთ ასევე BP 60-იც, A60. მოყვა კვების კვება, რომელიც შეგიძლიათ დენზე გამოიყენოთ. ეს დამტენთან ერთად, როდესაც თუ გინდათ პირდაპირ რო შეაერთოთ კამერა დენზე, ესეც გვერდზე გადავთ. ამაზე ცოტა ხანში გეტყვით რა არის. და თვითონ კამერა. აი, ესეთი არის C70. ხო, შტაბეჭდილება ცოტა დიდ ფოტოაპარატს გავს. ზომაში არის დაახლოებით 1 DX-ის ხელა. ხელშიც ისე ზის ზუსტად. საკმაოდ კარგად, ნუ რა თქმა უნდა, უკანა ნაწილი ცოტა გამოწეულია. სანამ ჩავრთავ კამერას, მოდით ჯერ ავაწყობ. აწყობა საკმაოდ მარტივია. ვამაგრებ სახელურს. თან მარტივად დავამაგრე. ასევე მოდით დავამაგროთ მიკროფონი სამაგრი. თუ დაგჭირდებათ, რა თქმა უნდა. და გამოვიყენებ სახრახნის ამისთვის. კამერა გამოიყურება აი ასე. ზომაში საკმაოდ კარგი ჩანს და თავისუფლად შესაძლებელი იქნება ამ კამერის დამაგრება ჯიმბალზე, როგორც არის S2 განსაკუთრებით, იმიტომ რომ ახალია და წონა უფრო დიდი აქვს. მაუნტი აქვს RF-ი, მონიტორი, როგორც გითხარით, ერთ-ერთი საუკეთესო არის, მაგრამ ვნახავ რეალურად როგორია. კამერას აქვს ბევრი custom ღილაკი, 12 არის ჯამში, აქვს ND ფილტრის შემცვლელი აქვე გვერდზე, HDMI პორტი აქვს მარცხენა მხარეს, აუდიო კონტროლი აქვს უკანა მხარეს. ალბათ კომფორტულია, ნახოთ როგორი იქნება მუშაობაში. აქვე აქვს სატრიალებელი რგოლი, რომელთაც შესაძლებელი არის სავარაუდოდ ბევრი სხვადასხვა ფუნქციის შეცვლა. ანუ ეს არის ფოტოაპარატის სტილის კამერა არის, მაგრამ უფრო მორგებული ვიდეოგრაფებზე, როგორც ჩანს, თუმცა ნახავ, როდესაც ამას გავტესტავ. აქვე აქვს აუდიო შემცვლელები, mini XLR-ები. კაბელები ეს გადამყვანებიც უკვე არსებობს და შეგიძლიათ მარტივად გამოიყენოთ.
და ბარათის ჩამდები აქვს აი ამ ადგილას. ხელის ამ გამოწევით ორი ბარათის ბუდეა, რომელიც შეგიძლიათ ბარათები ჩადოთ. კიდევ ერთი რაც გვაქვს ჩვენ ვიდეოსკოპში, ეს არის გადამყვანი EF mount-დან RF mount-ზე რო გადავიყვანოთ და ამ გადამყვანის მეშვეობით კამერა ხდება full frame-ი, ამას აქვს ლინზა, რომელიც აძლიერებს კიდევ უფრო მეტად შუქ გამტარიანობას და პირობითად 2.8-იანი ლინზა ხდება 2 და 0. მოდით გავხსნათ ესეც და ვნახოთ როგორია. ამასაც გვერდზე დავიდებ. აი, ესეთი გადამყვანი, რომელსაც აქვს უკან ლინზა. და ამ ლინზის მეშვეობით სუპერ 35-იანი ზომის მატრიციანი C70 ხდება full frame-ი, ანუ თუ კი დააყენებთ მაგალითად 24-70-ს, 24 მმ გექნებათ და არა 36, როდესაც კროპზე აყენებთ. ეს ძალიან კარგი დამატებითი აქსესუარია და მნიშვნელოვანი იმათვის, ვისაც უყვარს, ასე ვთქვათ, full frame გამოსახულების მიღება, თუმცა შეიძლება ნახოთ ტესტებში შევადაროთ full frame-ი და ამით გადაღებული მასალა ერთმანეთს. თუ რამდენად იქნება სხვაობა. დავაყენებ ახლა ამ გადამყვანს. და ჩაიკეტა. ასევე შეგიძლიათ ამ ჩამკეტების მეშვეობით ეს გადამყვანი კიდევ უფრო მეტად გაამყაროთ. აქვე აქვს სახრახლისები, რომლის მეშვეობითაც რომელზეც შეგიძლიათ ამათი დაყენება, თუმცა მოდით ახლა ამას არ დავაყენებ, რადგან ეს არის მხოლოდ და მხოლოდ ანბოქსინგი. მაშასე ეს არის Canon C70, Canon-ის პირველი სინემა კამერა, რომელსაც აქვს RF mount-ი, თუმცა აქვს დამატებითი აქსესუარები, როგორიც არის ეს გადამყვანი, იმისთვის რომ EF mount-იანი ლინზები გამოიყენოთ ძალიან კარგად და მარტივად ვნახოთ რეალურად ტესტებში თუ როგორ გამოიყურება ეს კამერა, ამას ცოტა უფრო მოგვიანებით შემოგთავაზებთ, როდესაც მე გავტესტავ ამას რეალურ პირობებში და უკვე შემდგომში გეტყვით ჩემ 103 კამერაზე და ასევე მექნება, რა თქმა უნდა, ტრადიციული live streaming-ი და იქ უფრო დეტალურად განვიხილავ, როგორც შიგნით რა არის ეს კამერა, ასევე ერგონომიკულად რაც წარმოადგენს და რამდენად მოსახერხებელი არის თუ არა ამ კამერასთან მუშაობა. თუ ვინმეს გაინტერესებთ ეს კამერა უფრო ახლო, სანამ მე გავაკეთებ ტესტებს და სანამ იქნება live stream-ში, გელოდებით ვიდეოსკოპში.